მოგესალმებით, ეთერშია ანატომია, პირველი რეალური სამედიცინო შოუ საქართველოში. დღეს შაბათია და ტრადიციულად თქვენთვის საინტერესო და მნიშვნელოვანი სამედიცინო საკითხებით ვბრუნდებით. ასევე შეგახსენებთ, რომ ნებისმიერ დროს ნებისმიერი სამედიცინო ჩივილით თუ შეკითხვით შეგიძლიათ მოგმართოთ ანატომიის Facebook გვერდზე, ჩვენ აუცილებლად დაგიკავშირდებით და ყველა ღონეს ვიხმართ იმისთვის, რომ სასურველ თემაზე ამომწურავი და კომპეტენტური ინფორმაცია მოგაწოდოთ. უცნობ ვირუსთან ბრძოლის სირთულეები და გადამწყვეტი ნაბიჯები. პატა იმნაძე. ჩემს უკან იდგა ადამიანების სიცოცხლე. თენგიზ ცერცვაძე. ჩვენ გვიხდებოდა ამის ანალიზი და რაღაც საექიმო ალღოჩის წორი გადაწყვეტილების, წორი მისვლა. ლევან გოფოძე. ძალიან დიდია ცდუნება შეცნობის. და ლევან რატიანი. ესაა მომენტი, სადაც ამბიცია არ არსებობდა. ანატომიის შეკითხვებს პასუხობენ. პანდემიის 5 თვე. გამოცდილება, შეფასებები და მოლოდინები. ნახეთ ანატომიის პირველი სეზონის დასკვნით გადაცემაში. სოფლიოსა და საქართველოს ერთ-ერთ ყველაზე მთავარ გამოწვევად კვლავ კორონავირუსი და მასთან დაკავშირებული პრობლემები რჩება. ვორლდომეტრის მონაცემებით სოფლიოში ინფიცირებულთა რაოდენობა 15 მილიონს გადააჭარბა. გამოჯანმრთელდა 9 მილიონზე მეტი, ხოლო გარდაიცვალა 600,000-ზე მეტი ადამიანი. მეზობელ ქვეყნებს შორის საქართველოში COVID-19-ის შემთხვევები და ვირუსით გარდაცვლილთა მაჩვენებელი ყველაზე დაბალია. ერთ-ერთი ყველაზე დაბალი მაჩვენებელი საქართველოს ევროპაშიც გამოირჩევა. თუმცა ბოლო პერიოდში ჩვენს ქვეყანაში COVID-19-ის შემთხვევებმა იმატა. რა ეპიდმდგომარეობაა სოფლიოში და საქართველოში? რატომ იმატა შემთხვევათა რაოდენობამ ჩვენს ქვეყანაში? როგორ ებძვიან ეპიდემიოლოგები გაჩენილ ახალ კლასტერებს და რა მოლოდინების წინაშე ვდგავართ უახლოესი თვეების განმავლობაში? კორონავირუსის ირგვლივ გაჩენილ კითხვებს ჩვენ შემაჯამებელ გადაცემაში ყველაზე კომპეტენტური რესპონდენტები უპასუხებენ. მატება მოსალოდნელი იყო მაშემდეგ, რაც ბიზნესების აბსოლუტური უმრავლესობა გაიხსნა ქვეყანაში და ეკონომიური საქმიანობა ხალხის მიმოსვლა პრაქტიკულად დაუბრუნდა კორონანდელ პერიოდს. შეიძლება ითქვას, რომ აი რაც საქართველოს შემთხვევებია, დაახლოებით 1/3 ეს არის საკარანტინო სივრცეებიდან, ან თქვათ ძღოლები, ტრაილერების ძღოლები, მათი კონტროლები ხორცელდება, ამიტომ მას ვთქვათ იქ ძალიან ადვილია და ისინი გამავრცელებლები ძირითადად არ არიან. ნუ каранტინი საერთოდ არ არის გამავრცელებელი. გვაწუხებს სწორედ ის, რომ იმის გამო, რომ ადამიანები არიცავენ თქვათ რაღაც გარკვეულ წესებს, რაც დარჩენილია, რა არის ხო მარტივი ხო ნიღაბი დისტანცია. და აი ეს არის სწორედ აი ეს ბოლო კლასტერები, რამაც წარმოშვა. ეს ასე ვთქვათ ჩვენ თანამოქალაქეები საკმაოდ კარგად ფლობენ ქართულს, ასე რომ აქ ენობრივი ბარიერი პრაქტიკულად არ არის. მაგრამ ნუ ეთყობა ზემოქმედება არის მაინც, რომ გარკვეული მედია საშუალებები სხვათ შორის უკვე, ნუ აი ეს რაღაც მიზამემართულად მუშაობენ, რომ აი ეს რა კორონა, რის კორონა, სად არის კორონა. ნუ რა თქმა უნდა, ხალხის ნაწილზე ეს ასე ვთქვათ პროპაგანდა სამწუხაროდ მუშაობს და ნუ მე ეს იწევს სწორედ იმას, რომ მოსახლეობის ნაწილის დამყოლობა ასე ვთქვათ გამოკვლევაზე არ არის საკმარისი და შესაბამისად მე გვიწევს ის, რომ კაცრი საკარანტინო ზომების გატარება ურჩიოთ მთავრობას. Ну ризикზე ყოველთვის მიდიხარ, იმიტომ რომ ну ერთია რა იცი, მეორეა რა გამოცდილება და მესამეა რეალობაში რა მოხდება. ამიტომ რისკზე წასვლა ყოველთვის გიწევს ადამიანს და ვინც არისკავს შამპანურს არ სვამს. თითოეულ ჩვენ ქმედებას უნდა ქონოდა თქვა ის, რომ ჩემს უკან იდგა ადამიანების სიცოცხლე. და მე არ შემიძლია ხლა იგივე თქვა ну ადამიანები რომლებიც გამოდიან და ისეთ რაღაც ხო ამას არავინ არ ამბობს, არა, მაგრამ უკან რა დგას მაგათი აზრი, შვედური მოდელი რაღაცას რო დაიწყებენ, რა არის? გავწიროთ რაღაც ნაწილი ჩვენი მოსახლეობის, პირდაპირ თქვან რა ეს და სამაგეროთ არაფერი არ გავაჩეროთ. ვერ მოკლავ რა იმ ხალხს. მე უნდა ის გავაკეთო, რომ მაქსიმალურად ადამიანების სიცოცხლე გადარჩეს და ეს არის ჩემი პასუხისგებლობა. ეკონომიკა გაცოცხლდება. ადამიანები მეორე ჯერ ვერ მოვა ქვეყანაში. და ნუ თავი ის იყო, რომ კარგად გამოთვალო ის დრო, როცა არის
ასე ვთქვათ, ყველაზე დიდი რისკი, ვთქვათ, ბევრი იყო ხო ამაზე, ხა პიკი როდის იქნება და რაღაცა და ეს პიკი რატო არ იყო? არ იყო, იმიტომ რომ გავაპლატოეთ, ასე ვთქვათ, ეს პიკი და მეორე იყო, მე ისევ რა დაიყვანო რაღაც მინიმუმამდე ყველაფერი და გახსნას რო იწებ ამ დროს თქვათ მინიმალური იყოს ინფექციის მტარებლობა ქვეყანაში. მართლა ძალიან ძნელი ახლომი რაღაცა ეს გახსენ, მაგრამ უმაღლესი პასუხისგებლობის გზომბა, რომელიც ჩვენმა მოსახლეობამ გამოავლინა, განსაკუთრებით მორწმუნეება. ეს იყო ჩემთვის აბსოლუტურად, ასე ვთქვათ, ნუ ამაყი ვიყავი, ქართველი რო ვიყავი. ჩვენ ყველაფერს ვაკეთებდით. Თქვენ წარმოიდგინეთ, ლაპარაკი იყო დღეებით ადრე რაღაცების შეზღუდვაზე. აი, როდის მოასწრებ რაღაცის დროზე გაკეთებას. ამას უნდა რა, რომ თქვათ, რასაც რჩევას მიცემ, დროზე გაკეთდეს. ისევ რა დაიყვანო რაღაც მინიმუმამდე ყველაფერი და გახსნას რო იწებ ამ დროს თქვათ მინიმალური იყოს ინფექციის მტარებლობა ქვეყანაში, რომ ამან არ მოგცეს თქვათ ისეთი უცადმედი, ესეთი აფეთქება, ну, раз მაგალითები ჩვენ ნახეთ, ხო, ეს უცებ გახსნას რა მოყვა ჩვენ მეზობელ ქვეყნებში იგი. მაყოფილი ხარ შედეგით რა, ყოველთვის. შედეგის მიხედვით, ну, მაყოფილი უნდა ვიყო. Ну, ალბათ ადამიანი როც რაღაც ხოვრებაში აკეთებ, ну, ამაზე მე დაფასება ქუჩაში რო ვიღაც უცნო კაცი მოდის და მადლობას გეუბნება, ну, მართლა ამღელვებელია ხოლმე. და სასწრაფო გუნდს რა თქმა უნდა. ჩვენ გუნდი ვართ ერთი, რომელიც თქვათ აქ ყველაფერზე მსჯელობა მიდის და მე ნუ ხშირად არმიან ამერანს გვიწევს ხოლმე ამის გაჟღერება საზოგადოებრივ ადგილებში, ნუ სუთანამახო ეს ჩემი ის გახდა. რაშიზა, უნდა მივეჩვიოთ ამასთან ერთად ცხოვრებას და ეს არ ერთა ორ თვეში არ მოგჩება. ნახოთ, მაგრამ ნუ სამწუხარო ზამთარში ალბათ კორონა მაინც ძლავრად იქნება. და რა ძალიან ბევრი ადამიანი ერთად არ გახდეს ალბათ და მაქსიმალურად დავიცვათ თავი. ჩემ პროგნოზებით მომავალი წლის საფხულისთვის მოგვეშვება. ელემენტარული რაღაცები დავიცვათ, რომ ეს საფხული კარგად გავიაროთ. ვიღავი დისტანცია, მორჩა. დანარჩენი კორონა იქნება, არც არ წავა, მაგრამ ძალიან არ შეგვაწუხებს. შვილების და შვილიშვილების ჩახვდება მენატრება. დედაჩემთან როცა მივდივარ მაქსიმალურად დისტანციაზე, მაქსიმალურად ნიღბით, ჩემი უფროსი შვილიშვილი ცოტა მე მგონი გაბრაზებულიც არის ჩემზე, იმიტომ ახლა 4 წელზე ცოტა მეტის არის და კარგად ვერ გაიგო, მოაბეზრა ბაბუამ თავი ტელევიზორში და ცოცხლად უნდა ეთქობა ნახოს ხოლმე. სამწუხაროდ საინფორმაციო გარემო წალეკილია არასწორი ინფორმაციით, მე პირდაპირ ვიტყოდი, რომ ეს მთელი ტროლების ფაბრიკები მუშაობს ამაზე. არა მარტო ვთქვათ რუსული და სხვა, მაგრამ აქაც საქართველოშიც და ესეთ გადაცემებს, სადაც პროფესიონალები თავის საქმეზე ლაპარაკობენ და ყველა ლაპარაკობს იმაზე, რაც იცის. და არა ყველა ყველაფერზე. ამიტომ მინდა წარმატება გვესურვოთ. სამწუხაროდ დრო ნამდვილად არ მაქვს ხოლმე, ვთქვათ, ხშირად რომ ვავდენო თვალყური, მაგრამ უბრალოდ ვიცი ვინ გამოდის ხოლმე რა და ვინც ეგ არის მთავარი, რომ ყველა მილაპარაკოს თავის საქმეზე. დღეს ჩვენი სტუმრები არიან თბილისის ინფექციური საავადმყოფოს დირექტორი ბატონი თენგიზ ცერცვაძე, რესპუბლიკური საავადმყოფოს დირექტორი ბატონი ლევან გოფოძე და პირველი საუნივერსიტეტო კლინიკის დირექტორი ბატონი ლევან რატიანი. მოგესალმებით ბატონო. მოგესალმებით. მოგესალმებით. საკმაოდ რთული თვეები გავიარეთ და ეს განსაკუთრებით რთული იყო თქვენთვის და თითოეული ადამიანისთვის, ვინც კოვიდთან ბრძოლაში უშუალოდ იყო ჩართული. მიხედავთ იმისა, რომ საქართველოში COVID მაჩვენებლები სხვა ქვეყნებთან შედარებით საბედნიეროდ დაბალია, ვირუსი არ წასულა და მეტიც ბოლო პერიოდში შემთხვევების რაოდენობა იმატა. ბატონო თენგიზ, თქვენით მინდა დავიწყო და მინდა კითხოთ, რომ როგორ შეაფასებთ დღევანდელ ეპიდმდგომარეობას? სავსებით სწორი მძადეთ თქვენ, რომ თითქოს საქართველოშიც ბოლო პერიოდში იმატა რაოდენობა, მაგრამ მე მინდა ეხლავე სიცხადე შევიტანო, ესე იგი. სოფლიოში ყოველდღურად მატულობს შემთხვევების რაოდენობა. მატულობს წამყვან ქვეყნებში, ამერიკის შეერთებული შტატები ყოველდღე ამყარებს რეკორდებს ახალი შემთხვევების მხრივ. ასევე ბრაზილია, ასევე სხვები. ამ ფონზე და იმ ფონზე, რაც ჩვენ სამეზობლოში ხდება, როდესაც ყოველდღე
რჩება სტაბილურად რამოდენიმე ასეული და რამოდენიმე ათასეულ შემთხვევამდე, საქართველოს ეს მატება, რომელიც იმაში გამოიხატა მხოლოდ, რომ ერთნიშნა რიცხვიდან გაიზარდა ორნიშნამდე, ეს იყო პიკი, ეს არ უნდა მივიჩნიოთ საგანგაშოდ და სერიოზულ გაუარესებად, იმიტომ რომ საქართველო არ არის იზოლირებული ევროპისგან, განსაკუთრებით სამეზობლოდან და ჩვენ ის კი არ უნდა გვიკვირდეს, რომ ბოლო დღეებში რაღაც გაიზარდა, არამედ ალბათ ის უნდა გვიკვირდეს, როგორ უფრო მეტად არიზდება. აი ეს მონაცემები რას ნიშნავს? გვაძლევს იმის უფლებას ვთქვათ, რომ სოფლიო და მათ შორის ჩვენი სამეზობლო მეორე ტალღას უახლოვდება და თუ უახლოვდება, ჩვენ რას უნდა ველოდოთ ჩვენ ქვეყანაში? ვერ ვიტყვით, მე ვერ დავარქვევთ მეორე ტალღას, იმიტომ რომ მე სპეციალურად ვსწავლობ ყოველ დღე ამ დინამიკას და მე პირველი ტალღის დასასრული ამ ქვეყნებში ვერ ვნახე. პირდაპირ გრძელდება იქ პირველი ტალღა და საერთოდ არ ვიცით, იქ მოხერხდება ამ პირველი ტალღის ჩამთავრება, სანამ მეორე ტალღა დაიწყება, როგორც მას ელიან შემოდგომაზე, როდესაც აგრილება დაიწყება, თუ არა. აი საქართველოზე ჩვენ შევეცდებით, რომ მეორე ტალღა ან სულ არ იქნეს, ალბათ ამას ვერ მივახწევთ, მაგრამ იქნეს რბილი, პრაქტიკულად დარწმუნებული ვარ, რომ ასე იქნება, თუმცა ეს ჩემი როგორც ექსპერტის აზრია. და აი ჩვენ ვილაპარაკებთ საქართველოს და მსგავსი რამოდენიმე წარმატებული ქვეყანა, რომ ის იყო პირველი ტალღა და თუ იქნა, ის არის მეორე ტალღა. საბედნიეროდ საქართველოში ეს ცუდი მოლოდინი არ გამართლდა. საზოგადოებამ პრინციპში ძირითადად გამოავლინა მაღალი მოქალაქეობრივი პასუხისმგებლობა, თავის თავს აჯობებს ქართველებმა აი ამ მოწესრიგებულობაში და პრევენციული ზომების დაცვაში. ჩვენ გვხვდება აქა-იქ აი ესეთი კერების ხსენება, როგორც არის გარდაბანი, მარნეული, ბოლნისი, სადაც ეს ვერ მოხერხდა, სადაც მოსახლეობა ვერ გაიაზრა ჯერ კიდე. ზოგს არც ჯერავს დღესაც, რომ კოვიდი არსებობს, უარს ამბობენ ტესტირებაზე, უარს ამბობენ ჰოსპიტალიზაციაზე. ეს მატება უკავშირდება ლოკალურ მიზეზებს და სწორედ ეს გვაძლევს იმეც, რომ ეს არ გადაიზრდება ფართომასშტაბიან მატებაში. სწრაფად დამთავრდება პანდემიის ბატონოთარ, შესაძლებელია მხოლოდ ვაქცინით ან ეფექტური მედიკამენტით, რომელიც 100%-იან განკურნებას იწვევს მოკლე დროში. თორემ ვაქცინის გარეშე ჩემის აზრით ეს პანდემია გაგრძელდება სულ ცოტა ერთი წელი თუ მეტია. ბატონ ლევან, აი 5 თვე გავიდა პრაქტიკულად და თუ შეგიძლიათ რომ მოკლედ შეაფასოთ თქვენ დღევანდელი გადმოსახედიდან აი ცხელ პერიოდს როგორ უყურებთ? ძალიან ძნელი იყო ებრძოლო დაავადებას, რომელიც სამედიცინო ლიტერატურაში წაკითხული გამხოლო და არ გაქვს მასზე ნამუშევარი. რაც შეეხება პირველად ეს იყო დაბნეულობა, ხო? იმიტომ რომ მოგეხსენებათ რომ როდესაც ეს ვირუსი გაჩნდა და გავრცელება პოვა ვირუსმა გლობალურად განხორციელდა სამედიცინო სფეროს წარმომადგენლებში სხვადასხვა აზრი ამ ვირუსის ვერიფიკაციაზე, მიმდინარეობაზე, მკურნალობაზე, გამოსავალზე და ასე და ასე შემდეგ. მაგრამ ამ პერიოდმა ვასწავლა ბევრი რამ ამ ვირუსთან, ხო? ბრძოლასთან, დიაგნოსტირებასთან, თამხლე დაავადებასთან მკურნალობაში. ამ ეტაპამდე არ არსებობს არცერთ სამკურნალო საწამლო საშუალება, რომელიც როგორც პრევენციის, ასევე სამკურნალო პათოგენეზურ ჯაჭვზე მოქმედებს, მაგრამ შევეცადეთ ბატონ თენგისთან ერთად, რომ განგვეხორციელებია ინდივიდუალური მიდგომით პაციენტების მკურნალობა და არ განვიხილავდი თქვა იმ პროტოკოლის საშუალებით, თქვა რომელიც სახელმწიფოში არსებობს და მსოფლიოში პაციენტის მკურნალობას განვიხილავდით მულტიდისციპლინურ ჯგუფთან, რომელიც ხელმძღვანელიც რომ არის ბატონ თენგიზი, აქედან გამომდინარე შედეგი მეტნაკლებად დავდეთ. ჩვენმა ქვეყანამ შეძლო შეუძლებელი, თუნდაც ის რომ ახლა თუნდ ყოველდღიურად როცა იმეილს ხსნი ინფორმაციის გაზიარებას, რო გთხოვს ამა თუ იმ ქვეყნის დარგის სპეციალისტს, ამ წუთში როგორც რეანიმაციის სპეციალისტი, ეს ძალიან სახარბიელო, როგორ გითხრათ, საამაყო. საამაყო არა მარტო თქვენთვის, არამედ ჩვენი ქვეყნისთვისაც, ხო? აი რაღა სისტემატურად მოდის შეკვეთები და თხოვნები, რომ გაუზიაროთ ერთმანეთს ინფორმაცია და ხშირად ვერთვებით ახლა ჩვენც ბატონ ლევანთან გადავალ გოფოძესთან. ბატონ ლევანი, მე ვიმყოფებოდი თქვენთან სტუმრად, ვიყავი ცხელების ცენტრში, ვიყავი ბოქსირებულ განყოფილებაში, ჩვენ ბევრი ვისაუბრეთ ამ თემასთან დაკავშირებით და მე იქ ნახე მართლაც უპრეცედენტო ზომები მიღებული, აი უმაღლესი პროფესიონალები ვნახე, სანიტრები, ექთნები, ექიმები. რამდენად სწრაფად მოახერხეთ გადამზადება ამ პერსონალის, აი როგორ მოახერხეთ, ეს უფრო სწორად, ასე უფრო სწორია თუ გითხავთ, იმიტომ რომ მართლა განცვიფრებული დავრჩი რომ გამოვედი თქვენგან და
ზოგადად რა გამოცდილება მიიღო აი თქვენ შემთხვევაში რესპუბლიკურმა საავადმყოფომ? რა თქმა უნდა, ეს იყო სრულიად უჩვეულო გამოწვევა რესპუბლიკური საავადმყოფოსათვის. თუ ბატონ თენგიზ და მის კლინიკას დიდი გამოცდილება აქვს ინფექციებთან მუშაობის და ინფექციური პათოლოგიების მართვის, რესპუბლიკური საავადმყოფოსათვის ეს იყო სრულიად ახალი გამოწვევა. ძალიან გაგვიჭირდა, რა თქმა უნდა. ანუ ძალიან დიდი სტრესის ქვეშ გაიარა მთელმა მე პერსონალმა, მაგრამ მოახერხეთ. მე მახსოვს, როგორ ვიწყებდით, როდესაც დადგა საკითხი, რომ რესპუბლიკური საავადმყოფო უნდა გამხდარიყო ცხელების და კოვიდ ცენტრი და ბატონ თენგიზის პირველი ლექცია, როგორ მოვიდა ჩვენთან, როგორ აგვიხსნა ყველაფერი, განსაკუთრებული მნიშვნელობა ჰქონდა ამ პროცესში, რა თქმა უნდა, მე პერსონალის დაცულობას. ამ თვალსაზრისითაც ჩვენთვის ძალიან დიდი გამოწვევა იყო, თუ როგორ უნდა დაგვეცვა ჩვენ მე პერსონალი იმისგან, რომ არ დასნებულები და მით უმეტეს რაიმე ფატალური შედეგი არ დამდგარიყო. ძალიან ძნელია დამერწმუნებით ბანდოთარ, თქვენ თვითონ ნახეთ ამ სიტუაციაში, როდესაც ვიწევს ექსტრემალურ სიტუაციაში პრაქტიკულად 24 საათის გატარება. ძალიან დიდია ცდუნება შეცნობის, მაგრამ საბედნიეროდ აი ამ ცდუნებას გაუძელით და მოვედით იქამდე, სადამდედაც მოვედით. აი აქ შეიძლება არ უნდა გამოვარჩიო, მაგრამ განსაკუთრებული მადლობა გადავხადო ბატონ ლევანს, პროფესორს, იმიტომ რომ მე ინფექციონისტი ვიყავი და ჩემი ვალდებულება იყო და ჩემი გამოცდილება ვთქვათ ინფექციებთან ბრძოლის. ლევანი რეანიმატოლოგია, იმაჩნია რომ საქართველოს ერთ-ერთი საუკეთესო რეანიმატოლოგი და მას უშუალოდ ინფექციებთან ბრძოლა არ ევალებოდა, მაგრამ რამდენადაც ძიმე ინფექციების სარეანიმაციები ხდებიან, მაინც ესე იგი შეხება ქონდა პირდაპირი და ესეც მისი პირდაპირი მაინც პროფილი იყო. ინფექციონისტები, რეანიმატოლოგები თავ სოფლიოში ესენი მართავენ კოვიდ ინფექციას, მაგრამ ბატონი ლევანი ქირურგი, თან წარმატებული ქირურგი, რომელმაც ესე მოასწრო გადაწყობა, ახლა სად ქირურგია და სად კოვიდი, თქვა, რომელმაც ისე მოასწრო გადაწყობა, რომ თავის კოლექტივს ულიდერა სწორი მიმართულებით და დღეს ეს კოლექტივი ერთ-ერთი საუკეთესოა ამ კოვიდთან ბრძოლაში. ამიტომ არ მიწყენს პირიქით, ალბათ ხარც და მიჭერს ბატონი ლევანი რატიანი, რომ განსაკუთრებით დავაფასოთ ბატონი ლევან გოფოძის დიდ მადლობას ეს პერფორმანსი. ჩემი ასეთ შეფასებისთვის ძალიან საპატიოა ჩემთვის ბატონ თენგის ამის მოსმენა და ძალიან დიდი მადლობა ლევანსაც და რა ვიცი, ერთად კიდევ ბევრ ამას შევძლებთ, ესე მგონია. კოლეგებო, ჩვენ შევახსენოთ ჩვენს ტელემაყურებელს, რომ ჩვენ დღეს ერთგვარი შემაჯამებელი გადაცემა გვაქვს სეზონის და რადგანაც ნუ ამ სეზონზე ყველაზე აქტუალური თემა COVID-19 იყო, ამიტომ შემაჯამებელ გადაცემაშიც COVID-19-ზე ვსაუბრობთ. ბატონ თენგის, გამახსენდა ძველი გამოთქმა, ყველა გზა რომში მიდისო და აი როცა ვკითხეთ ბატონ ლევანს ყველა თქვენ გახსენებთ, პირველი დარტყმა მაინც თქვენ მიიღეთ ინფექციურმა საავადმყოფოებმა. თქვენ როგორ შეაფასებთ აი ამ ცხელ ხუთ თვეს? ეს ბუნებრივია, იმიტომ რომ ჩვენ ინფექციონისტები ვართ და ბატონი ლევანი ორივე ლევანი არ არიან პროფესიით ინფექციონისტები და ის რომ მათ პრაქტიკულად უმოკლეს დროში შეძლეს გადაწყობა და საქართველოს ძალიან მაღალ საერთაშორისო სტანდარტების შედეგების მიღწევა ჩვენთან ერთად, ეს მათ უდიდეს დამსახურებაზე ლაპარაკობს და მიუთითებს ზოგადად ამ კლინიკების ზოგადად მაღალ დონეზე წინამდეგ შემთხვევაში, რომ არა ასეთი ფუნდამენტი, ესე სწრაფად გადაწყობა ვერ მოხდებოდა. დამეთანხმებით, ალბათ სულ თქვენ ქირურგი ბრძანდებით და რომ თუ ქირურგს აქვს მაღალი კლასი ქირურგიული მანიპულაციების, ის ახალი ოპერაციის შესწავლა მისთვის პრობლემა არ არის. აი ასეთი რაღაც მოხდა ჩვენს კლინიკურ სექტორში, ვისაც ჯერ კიდე ჯერა რომ ეს დაავადება არის მხოლოდ ატიპიური პნევმონია, დავივიწყოთ ეს. განსხვავებით სხვა რესპირაციული ინფექციებისგან და მაგალითად იგივე ღორის გრიპისგან, ეს არის დაავადება, რომელიც აზიანებს ორგანიზმის პრაქტიკულად ყველა ორგანოს და ორგანოთა სისტემას. და ჩვენ თავიდან ისე როგორც არავინ არ ვიცოდით ეს, მაგრამ ჩვენ ხვებზე ადრე ავუღეთ ამას, ალბათ ერთად გავაკეთებ აი ამ ორ წამყვან და შესანიშნავ კლინიკასთან ერთად, რომ რაღაც პერიოდის შემდეგ გამოვიზახოთ ჩვენი ყოფილი პაციენტები და შევისწავლოთ ის დატოვა თუ არა ამ კოვიდმა მათ ორგანოთა სისტემაში კვალი. მსოფლიოში უკვე არის აზრი, რომ ის ტოვებს იგივე ფილტრებში, იგივე თავისთვისში, იგივე შემდებელ სისტემაში და სხვა. წავიდა ეხლა საუბარი იმაზე, რომ შეფთხების რაოდენობა კი იზრდება, მაგრამ ლეტალობის მაჩვენებლით ციდება. ეს მართლაც ასეა და ძალიან კარგია, მაგრამ გახსოვდეთ, რომ
ეს არის ძალიან ვერაგი დაავადება, რომელსაც საკუთარ შემთხვევაში ახასიათებს ძალიან სწრაფი დამძიმება. ჩვენი თანამემამულე, ძალიან ცნობილი პიროვნება და ექიმი, მოსკოვში ერთ-ერთი დიდი კლინიკის დირექტორის მოადგილე, რომელიც თვითონ კულალობდა კოვიდებს, სუბუქი ფორმით დაეწყო და სახში დარჩა. დაიწყო დამძიმება სახში, სთხოვეს მისი კლინიკის თანამშრომლებმა, რომ გადასულიყო, წასულიყო მის კლინიკაში, დათანხმდა და გზაში, სანამ გადაყავდათ კლინიკაში, იმდენად დამძიმდა, რომ პირდაპირ რეანიმაციაში მოათავსეს და სამწუხაროდ გარდაიცვალა. ამ ხელა გამოცდილება შეიძინეს, ბატონ თენგიზმა აღნიშნა და ძალიან მიხარია, რომ მისი ესეთი კვალიფიციური შეფასება თქვენ სამეთოფოებს ეს ძალიან დიდი, ესე ვთქვათ, დიდი პატივიც არის და მაგრამ აი ამ გამოცდილებით ვიდან გამომდინარე, ზუსტად მინდა გითხოთ, რომ ამდენი პაციენტი, რომელიც გამოჯანმრთელდა საქართველოში, უმეტესობა გამოჯანმრთელდა, გაეწერა სახელი თქვენი რეკომენდაციები, თქვათ, აი ფორმაცი გაიცემა და იმ რეკომენდაციებში რა არის მთავარი რეკომენდაციები, აი თუ შეგიძლიათ, რომ აი ამაზე ორი სიტყვით მოგვიგო. ჩვენ იცით, რომ არ საუნივერსიტეტო კლინიკა და საბედნიეროდ ხო კვლევის ჩატარების შეზღუდვა ნამდვილად არ აქვს და აქედან გამომდინარე, შემიძლია გითხრათ, რომ მე ჩემი კლინიკის პირად მოფჩხილიდან თმის ძირამდე ამ კვლევებს არავდით, როგორც მიღების შემთხვევაში, მიმდინარეობის შემთხვევაში, ასევე გაწერის წინა დღესაც კი ბევრი რაღაც ნიუანსები დავიჭირეთ. შეიძლება ეს იყოს გეოგრაფიული, ეთნიკური, იმუნოგენეტიკური და ასე და ასე შემდეგ. რამდენიმე ეთნიკური რა ნიუანსი იყო? ინფექციურ დაავადებას ახასიათებს ორი რამ. პირველი, როდესაც იჭრება ორგანიზმში, შეიძლება ვიყოთ, თქვათ, ინფიცირებული და არ ვიყოთ დაავადებული. ამის მაგალითია, თქვათ, რომ SARS-CoV-2 ინფიცირების შემთხვევა და COVID-19-ის გამოვლინება, ანუ დაავადება. ანუ სხვადასხვა, თქვათ, ეთნიკური მაყურებელს რო განუმარტოთ, ბატონ ლევან, მაყურებელი გვიყურებს ახლა და მათთვის უფრო გასაგები იყო. მარტივენით რო თქვათ, ვარ ინფიცირებული და არა ვარ დაავადებული, ინიშნავს, რომ მაქვს ვირუსი და არ მაქვს სიმპტომები. ვარ ინფიცირებული, ეს არნიშნავს, რომ ვარ დაავადებული, მაგრამ ვარ ინფიცირებული პლუს ვარ დაავადებული, ეს უკვე დაავადების მანიფესტაცია. ვარ ინფიცირებული, არ ვარ დაავადებული, მაგრამ ვარ გადამდები? ვარ გადამდები ამ შემთხვევაში. სოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია ლიტერატურული წყარეში აღწერილია, რომ თუ ადამიანი არის ინფიცირებული და არის უსიმპტომო, დაავადების გამავრცელებელი, ან როგორც სხვა შემთხვევაში, რომ რეზერვუარი, ასე COVID SARS-CoV-2 ინფიცირება არ წარმოადგენს ასე ფართო მასშტაბის გამავრცელებელ არავარ, თქვათ, კლინიკურად მანიფესტირებული. და აქედან გამომდინარე, ხო, იმუნოგენეტიკა, ხო, ხშირად არსებობს ესეთი ტერმინი, განსაკუთრებით ამ ბოლო პერიოდში SARS-CoV-2-თან გამოვლინებაში, ხო, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამ იმუნოგენეტიკას, ეთნოგრაფია, ეთნიკურ რასას, იმიტომ რომ დამეთანხმება ბატონ თენგიზს, რომ კი ჩვენმა სახელმწიფომ ვერტიკალის პროგრამი ძალიან წარმატებით განახორციელა, ხო, SARS-CoV-2-ის ინფიცირების ჯაჭვის ბლოკირება, ხო, ანუ მაგრამ მეორე მომენტია, ხო, გეოგრაფიულ არეალს დაავადების გავრცელებაში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. პერიოდები იყო ყველანი შეშინებულები ვიყავით, ანუ გამოუცდელი ქვეყანა, ანუ სოფიო გამოუცდელი, ზოგადად მარტო ჩვენ კი არა, აი თქვენ თუ შეგიძლიათ რომ გამოყოთ და თქვენი ემოციები როდის იყო ყველაზე რთული პერიოდი, ალბათ როცა თქვენ თვითონ ყველაზე რთული მომენტად ჩათვალეთ, რომ აი ეს იყო რაღაც გადამწყვეტი. ბოლო 5 თვის განმავლობაში ყველაზე ძიმე და დატვირთული ემოციურად იყო მაინც ეპიდემიის პირველი თვე, როცა არ ვიცოდით, არ ქონდა გამოცდილება და კვლევები იყო ერთეული და ურთიერთგამომრიცხავი, ჩვენ ვიხდებოდა ამის ანალიზი და რაღაც საექიმო ალღოთის სწორი გადაწყვეტილების, სწორი მიხვედრა. ჩვენ ძალიან ჩქარა მივხვდით, რომ არ იყო საჭირო ყველგან ანტიბიოტიკების ხმარება და მივაგენით იმ მარკერებს, მათ შორის მაღალტექნოლოგიურ ლაბორატორიულ მარკერებს, რომელიც განახობდა თუ 100% არა დიდი სიზუსტით, ეს იყო საკუთრივ ვირუსული ინფექციით გამოწვეული დამძიმება, ან ეგრეთ წოდებული ციტოკინური შტორმით გამოწვეული დამძიმება, რაც ციტოკინების გამოთავისუფლების, ჭარბი გამოთავისუფლების შედეგად ვითარდება, თუ ეს იყო ბაქტერიული გართულება. ძალიან მოკლე პერიოდში, მაშინ ყავდა ძალიან კარგად მახსოვს, 170 პაციენტი, 110% იყო კლინიკა დატვირთული და უნდა დაგვეცალა ეს 24 საათში, დავცალეთ და გადავკეთეთ ამ ცენტრად. და დედაცრაფად დავცალეთ კლინიკა, რომ ეხლა მაწონ თენის დამეთანხმება, რომ ერთი რაღაც მინდა გითხრათ, რომ რაც არ უნდა კარგი ექიმი იყო, რომ არ გამოცდილება ძალიან ძნელია დაავადებასთან ბრძოლა და
მეს დღედაღამე კლინიკაში ვარ, მაგრამ განსაკუთრებით მიყვარს ფიქრი, წერა, აზროვნება ღამის პერიოდში. და გამიმართლათ, რომ მე არ ვიცნობდი ბატონ თენგიზს ასე ახლოს და მასაც ესე უყვარდა და ღამის პირველ საათზე, 2 საათზე, 3 საათზე, 4 საათზე, 5 საათზე მქონდა მასთან სატელეფონო კონსულტაციები და მივდიოდი კიდევაც ინფექციურ საავადმყოფოში და იმდენად კომფორტი აღმოჩნდა, რომ ხამ ეს მომენტი რომ ადამიანთან ურთიერთობის, აი კიდევ ერთხელ ამისთვის ბატონ თენგიზს ძალიან დიდი მადლობა, იმიტომ რომ აი დაუფასებელი ღვაწლია ეს, როცა ვიღაცა გასწავლის, ჩვენ აქ არ გაგვაჩნია და ჩემი მე. ვინ აი იმიტომ კი არა რომ არ გაგვაჩნია, ნებისმიერ მათგანს გაგვაჩნია ამბიცია, ხო, მაგრამ ესაა მომენტი, სადაც ამბიცია არ არსებობდა და ამისთვის ალბათ უნდა გაითვალისწინო ეს რეკომენდაცია ყველა დარგის მიმდევრებმა, რომ ჩემი მე საქმის კეთებაში არ გამოდგება. ზოგადად ინფექციურ პათოლოგიებთან ბრძოლის ძლიერი სკოლა გვაქვს საქართველოში, ამაზე ყველა თანხმდებით, ეს ეხება რა თქმა უნდა ბატონ თენგიზს და მის დღევანდელ კოლეგებს და ასევე მათ წინამორბედებს, ვისგანაც მათ ისწავლეს, ხო, ბრძოლა ინფექციურ პათოლოგიებთან და ტრადიციებს აგზელებენ რა თქმა უნდა და რამდენადა ჩვენთვის ცნობილია ბატონ თენგიზს ახალი შენობაც ექნება თბილისის ინფექციურ საავადმყოფოს და ეს ბოსალოცი ამბავი გაქვთ, ხო, მე მგონი? ეს არის კი ჩვენი კოლექტივის დიდი ხნის ოცნება იყო და მოლოდინი და ვიღაცამ შეიძლება ჩათვალოს რომ ეს საჩუქარია მთელი კოლექტივისთვის ინფექციურ საავადმყოფოს, მაგრამ არა, ეს იმდენად მნიშვნელოვანი ღონისძიებაა, მოვლენაა, რომ ეს საჩუქარია უპირველეს ყოვლისა მთელი ქვეყნისთვის და მთელი მოსახლეობისთვის, რადგან ამ კლინიკის დანიშნულება, საჭიროება, როგორც ცხოვრება მიგვიჩვენა, სულ არის ახალი ინფექციების ტალღები და ეპიდემიები და ეს ასე იქნება. გაქრება ერთი ეპიდემია, რაღაცა დროს გაჩნდება სხვა ეპიდემია და ეს ქართველ ხალხს ძალიან დაეხმარება, რომ იყვნენ, თავი იგრძნონ უსაფრთხოდ და დაცულად. ბატონ ლევან და ლევან, შენც მინდა კითხო, აი დადებითი ემოცია, რომელიც აი პირველი პაციენტის გამოჯანმრთელებას ახლოსთან, აი როგორია ეს, რა შეადარებდით? ჩვენი პროფესია ისეთია და მეთანხმებია, ხო, განსაკუთრებით რეანიმატოლოგის, როცა სიკვდილზე იმარჯვებს სიცოცხლე, მაგაზე ბედნიერება, როცა ხარ ექიმი არაფერი არ არის და განსაკუთრებით ამ დროს, ხო, და მე მინდა ამ შრომისთვის ყველა მეტ პერსონალ ჩემი კლინიკის იქნება, ყველა ქართული მედიცინის წარმომადგენელს კიდევ ერთხელ მადლობა მოუხადო იმისთვის, რაც მათმა გასწიეს SARS-CoV-2-თან ბრძოლაში. სამწუხაროდ 2008 წლის ომის გამოვიარეთ. და მეც ვიყავი როგორც რიგითი ექიმი 2008 წლის ომში და სულ მომყავს მაგალითი, რომ იქ იცოდი ვინ გესროდა. ამომმა თქვა უთოფომმა დაგვანახა, რომ ყველა მხრიდან ეს ტერი გვიტევდა და ამ ტერთან ბრძოლაში განსაკუთრებით აი დამეთანხმება ბატონ თენგიზი, ბატონ ლევანი იყვნენ წინა პლანზე მეტ პერსონალი ქალბატონები. აი ქალბატონები, ეს იყო სანიტარი, ეს იყო დამხმარე, ეს იყო მედ და ეს იყო ექიმი, თუ ასე და ასე შემდეგ. და ახალგაზრდები, განსაკუთრებით ჩვენ კლინიკის მაგალითზე კიდე გითხრათ, რომ თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის სტუდენტები, რომლებიც აი თავ განწირვით, აი იბრძოდნენ ამ ვირუსთან ბრძოლაში და კიდევ ერთხელ მათ ძალიან დიდი მადლობა ამისთვის, ჩვენი სახელით. რა თქმა უნდა. ყველა სახელი და მე ვისურვებდი ისეთ ქვეყანაში მეცხოვროს, რომ ასეთი ადამიანების ღვაწლი დაფასებული ყოფილიყოს. სამწუხაროდ ხდება მომენტი, როცა ეს მთავრდება. მე ესენი ეს ადამიანები ყველას ავიწყდება, მაგრამ არ არსებობს. მაგრამ მე ვისურვებდი, აი კიდევ ერთხელ მინდა ჩვენ მიპოვენეთ მაპატი ელევან ძალიან ბევრი ახალგაზრდა. კი ბატონო. რომელიც თვლირო საქართველოს მედიცინის მომავალია. როცა ვიწყებდით, არ ვიცოდით მასშტაბი, სადამდე მივიდოდით, ხო, რომ ისეთი კადრები მოდიოდა მთელი მსოფლიოდან, რომ სავსე საავადმყოფოები აკლდათ მეტ პერსონალი და ამ შემდეგ გამოაცხადეთ მოხალისეების მობილიზაცია და სამედიცინო უნივერსიტეტის სტუდენტები მოვიდნენ და ისინიც ყოველდღიურად ჩვენთან ერთად იზრდებოდნენ. ამის დავიწყება შეუძლებელია და ეს არის ბედნიერება, რომ საქართველოს მედიცინას ესეთი მომავალი აქვს, როგორებიც ჩვენი სტუდენტები არიან თუნდაც. რეკომენდაციები, აი თქვენი რეკომენდაციები, როგორც ყველაზე წამყვანი და მნიშვნელოვანი სპეციალისტების, როგორ უნდა მოიქცეთ აი ცხელ დღეებში? მოკლედ, შემოდგომაზე სანამ კიდევ შევხვდებით ერთმანეთს, მანამდე როგორ მოიქცეთ დავიცვათ თავი კოვიდისგან? აი ეს გვაინტერესებს. თითო სიტყვით ვთქვათ, დავიცვათ ის რეკომენდაციები, რომელიც ჩვენი ექიმების და
მთავრობის მიერ გაწერილია და ვიყოთ როგორ გესათ ლაღად და ნუ ვიქნებით დაძაბული და შეშიდებული საქართველოს მოსახლეობა უნდა ჩათვალოს რომ ის უსაფრთხოდ არის და დაცულია მაგრამ ყოველთვის უნდა გვახსოვდეს რომ პირადი ჰიგიენის წესების დაცვა მასიური თავშეყრის ადგილებისაგან თავის არიდება არის ერთ-ერთი საუკეთესო პრევენცია ინფექციის გავრცელების. როგორც კი დაიწყო ხო ეს COVID-თან ინფექციასთან ბევრი ლიტერატურა წავიკითხე დღე-დღეს ვათევდი და საშველი რატომღაც ვერც ერთ ლიტერატურულ წყაროში ვერ ვიპოვე. მაგის მერე გადმოვიღე უზნაძის განწყობის თეორია და აი კი ამი დავამთავრებ რომ კარგ განწყობის გაგვეტარებიოს ეს ზაფხული კარგი განწყობით მოსულიყო შემოდგომა დარწმუნებული ვარ ასე ვიქნები და ეს SARS-CoV-2 არც ერთს არ გამოგვიყენებიოს როგორც ფსიქოლოგიურ ტერორად. ძალიან დიდი მადლობა და ბოლოს კიდევ ერთხელ შევახსენოთ ჩვენ ტელემაყურებელს რომ ეს იყო შემაჯამებელი გადაცემა და ამ ხალხის გარეშე ჩვენ ვერ შევაჯამებდით სეზონს ჩვენ შემოდგომაზე კვლავ შევხვდებით ერთმანეთს. სანამ დაგემშვიდობებით ბატონებო ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ არამხოლოდ ნუ იმისთვის რა თქმა უნდა რომ თქვენი პროფესიონალური მოღვაწეობისთვის და იმისთვის რომ საქართველოს მოწინავეთა რიგებში იყო ვითარ ბძოლის კუთხით პლუს ამას თქვენ ყოველთვის კავშირზე იყავით მედიასთან თქვენს მოსახლეობასთან ყოველთვის კომპეტენტურ ინფორმაციას გვაწვდით მე არაზოს დამავიწყდება ბატონ თენგისთან ჩაწერილი ინტერვიუ რომელიც ღამის 2 საათზე მოხდა და მას არ დაეზარა მიუხედავად იმისა რომ 4 დღიანი ასე ვთქვათ უძილო რეჟიმი ქონდა არ დამავიწყდება თქვენი მასპინძლობა ბატონ ლევან და პირადად გაგვაცანით COVID-19 და მასთან ბძოლის მეთოდებით დიდი მადლობა ამისთვის და ნუ ბატონ ლევანთან ხო რა ვიცი კვირაში 4 ჯერ გქონდა კომუნიკაცია და ნებისმიერ დროს არასდროს არ მახსოვს რომ უარი ეთქვა ჩვენთვის ინტერვიუზე. მოკლედ ინფექციური საავადმყოფოს დირექტორი ერთ-ერთი მუშკეტერი თენგის ცერცვაძე, რესპუბლიკური საავადმყოფოს დირექტორი ლევან კოფოძე და საუნივერსიტეტო კლინიკის დირექტორი ლევან რატიანი იყვნენ ჩვენი სტუმრები. დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. მადლობთ. ამით ჩვენი გადაცემის პირველი სეზონი დასრულებულია. ანატომია მომავალ სეზონზე კვლავ თქვენთვის აქტუალური და საინტერესო სამედიცინო თემები დაგიბრუნებით. ჩვენ კვლავ მოგიყვებით ანატომიის გმირების სამედიცინო ისტორიებს დიაგნოზის დასმიდან გამოჯანმრთელებით და შევეცდებით ჩვენს კოლეგებთან ერთად ამომწურავი პასუხები გავცეთ თქვენთვის საინტერესო ჯანმრთელობასთან დაკავშირებულ შეკითხვებზე. ანატომიის გუნდი მადლობას გიხდით იმისთვის რომ გვიყურებთ ერთმანეთს ახალ სატელევიზიო სეზონზე შევხვდებით ჩვენ ჯანმრთელობას გისურვებთ ნახვამდის.